Je me suis si on n'a pas fini, ce qui est intéressant, c'est de pouvoir aussi discuter après. Et on pourra prévoir une deuxième séance si vous voulez. Voilà, ouais. Donc moi je vais faire une petite présentation du parcours de Maud Mannoni et du contexte dans lequel le livre a été écrit, parce que ça me semble important par la psychanalyse et peut-être ça peut être utile pour vous. Voilà. Donc, oui, je vais traduire. ანუ ეს ტექსტი, მოდ მანონის ტექსტი საკმაოდ ვრცელი ტექსტია, წიგნი და ბევრ რამეს მოიცავს, კომპლექსურია, ამიტომ დღეს უნდა დავასრულოთ სემინარი 8:30-ზე, ესე იგი საათნახევარში და ვეცდები რომ იმ პასაჟებზე ვისაუბრო, იმ ნაწილებზე ტექსტის, რომელიც მნიშვნელოვანია და თუ ბევრი რამ დაგვრჩება სათქმელი, ამას შეიძლება მერე მომავალში მეორე სემინარიც მივუძღვნო. და შესავალს გავაკეთებ, ცოტათი ვისაუბრებ მოდ მანონიზე, მის განვლილ გზაზე. Alors, vous voyez là, vous avez l'écran et bon, je commence. Oui. Je commence. Oui, je suis Donc, prêt. Le titre, tu es prêt. L'enfant arriéré sa mère. En fait, c'était un terme de l'époque, arriéré. Maintenant, on ne dit plus ce terme-là, plutôt l'enfant avec handicap, mais c'était important par rapport à l'étude de ce que justement la psychanalyse s'occupait pas de ces enfants. Alors, vas-y, si tu veux traduire. ანუ წიგნის სათაური არის ჩამორჩენილი ბავშვი, აღიერე, ჩამორჩენილი ბავშვი და მისი დედა, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ეს ტერმინი, ეს სიტყვა, ეს ტერმინი დღეს აღარ გამოიყენება, რა თქმა უნდა, ეს 1964 წელს დაწერილი წიგნია და ზუსტად ჩამორჩენილი ბავშვები წარმოადგენდნენ იმ კატეგორიას, ასე ვთქვათ, იმ ეპოქაში, რომლებითაც ფსიქოანალიტიკოსები არ იყვნენ დაკავებულნი. ეგრეთ წოდებული ჩამორჩენილი ბავშვები. Alors, donc je vais présenter Maud Mannoni qui, à l'époque, s'appelait, donc je vais parler un peu de son histoire, Magdalena van der Spol. Elle était née le 22 octobre 1923 à Courtrai, en Belgique, et elle a passé sa petite enfance aux Indes, à Colombo, parce que son père était elle est née en Belgique. Belgique. Courtrai. Courtrai, mais tu dire Belgique, ça suffit. Sa petite enfance, elle la passe aux Indes parce que son père était le consul général des Pays-Bas aux Indes. Et alors, elle en fait le récit de sa vie dans un livre qu'elle a écrit après celui-ci, plus tard, Ce qui manque à la vérité pour être dite. Ça, c'est le titre du livre où elle raconte sa vie. Je continue. Quand elle a 6 ans, tu traduis? D'accord. Oui. ესე იგი, მისი პირველი სახელი და გვარი ქალიშვილობის არის მაგდალინა ვანდერსპოლ, c'est ça, ვანდერსპოლ? ვანდერსპოლი, რომელიც მოდ მანონი იგივე, რომელიც დაიბადა 1923 წელს ბელგიაში. მისი მშობლე მამა იყო კონსული ჰოლანდიაში, შემდეგ ინდოეთში და ის საკუთარ ცხოვრებაზე საუბრობს თავის ავტობიოგრაფიულ ნაშრომში, წიგნში, რომელსაც ჰქვია რა აკლია სიმართლეს იმისთვის, რომ იყოს თქმული. ასე რომ ვთარგმნოთ. Quand elle a 6 ans, alors elle est obligée de partir le retour en Belgique la sépare très brutalement de Aya, sa nourrice cingalaise, donc indienne, qui l'avait élevée parce que les parents étaient très pris par leur fonction diplomatique. Et alors, en arrivant au fond en Belgique, elle perd l'anglais, qui était la langue avec laquelle elle communiquait avec ses parents. Et elle écoutait en hindi les histoires que lui racontait sa nounou. Et elle lui racontait des histoires très merveilleuses. Et elle parle dans ce livre de nuit épouvantable qui précède son embarquement de la famille d'abord pour la France et la rupture brutale avec la nourrice qu'elle ressent comme un abandon, d'autant plus terrifiant qu'aucun mot ne l'accompagne. Et elle dit, dans cette détresse qui est sur moi, je n'arrive plus à reconnaître qui je suis, où je vais, et je ne sais pas ce qui m'arrive. C'est-à-dire, tu vois, c'est important d'expliquer cette détresse. ამ წიგნში, ამ ავტობიოგრაფიულ წიგნში ის აღწერს იმას, თუ რამდენად მძიმე იყო მისთვის, როდესაც თავისმა მშობლებმა დიპლომატიური მისია დაასრულეს ინდოეთში, გამომშვიდობებოდა თავის ძიძას,. რომელიც იყო, ესე იგი, მისი აღმზრდელი, რომელიც მას ინდურ ენაზე უყვებოდა ისტორიებს, უმღეროდა და ასე შემდეგ. რამდენად მძიმე იყო მისთვის ეს განშორება და როდესაც ისინი, ასე ვთქვათ, იბარგებოდნენ, ის ამბობს, რომ ამ დროს მე ვიყავი სრულიად დაკარგული, არ ვიცოდი ვინ ვიყავი, რა ვიყავი და სად მივდიოდი. და მის მშობლიური ენაც ამავე დროს, მშობლიური ის ენა, რომელზეც დაიწყო ლაპარაკი, იყო ინგლისური. როგორც ჩანს, იმიტომ ინდოეთში მშობა ისე იქ. Je n'arrive plus à reconnaître qui je suis, je ne sais pas ce qui m'arrive. ძალიან ცუდად ის. C'est grâce à son père maternel en Belgique qu'elle apprend le français, parce qu'elle ne savait pas parler le français. Puis de là, les parents reviennent des Indes et ils partent avec sa jeune sœur pour Amsterdam. Elle décrit une très grande solitude et elle se décrit comme anesthésiée. Et aussi, les parents préféraient la sœur aînée qui était plus, avec sa petite sœur plutôt. Les parents préféraient la petite sœur qui était plus jolie et plus ouverte. Et, თითქოს მშობლები უპირატესობას ანიჭებდნენ თავის პატარა დას, რომელიც უფრო ლამაზი იყო, უფრო უფრო ესე ვთქვათ, მიმზიდველი და ასე შემდეგ. და ძალიან ცუდად ისმის ჩემთან, წყვეტილად ისმის. Et alors, elle continue. Je vais couper la vidéo pour que ça s'améliore parce que j'entends pas bien. Et tu parlais de Hollande, de Pays-Bas quand il. Oui, parce qu'elle arrive en Belgique et ils vont en Hollande, ils vont s'installer en Hollande. Et si tu veux, le grand-père, lui, est français, parle français, et ils vont s'installer en Hollande. Et donc, j'ai pris un peu les renseignements. Avec Alain Vanier, on en avait parlé. Il a écrit tout un article dans l'Encyclopédia Universalis. Et il dit, Alain Vanier, dans ses livres, quand elle parle de Kipling, dans le livre D'un impossible à l'autre, que je présenterai au mois d'octobre, que Dickens, comme Charles Dickens, quand elle parle de Kipling ou de Dickens, elle dit la volonté de montrer, enfin c'était important pour elle de montrer comment l'écriture aura été pour ses écrivains et pour elle-même quelque chose qui lui a permis de restaurer ce lien avec sa première enfance qui a été brusquement coupée et qui l'avait plongée dans une détresse qu'il ne peut nommer. Elle dit « Je me suis identifiée à l'œuvre produite, c'est elle qui me tient, écrira-t-elle. » Et elle a écrit tout au long de sa vie, tous les 3 ans, elle publiait un livre qu'elle publiait dans la collection. ძალიან მნიშვნელოვანი იყო წერა, ის წერდა ძალიან ბევრს და მთელი ცხოვრება ყოველ სამ წელიწადში, ესე ვთქვათ, ახალ წიგნს აქვეყნებდა და ის ამბობდა, რომ ესე იგი იმისთვის, რომ მას მოეხდინა სუბიექტივაცია მთელი თავისი ტრავმების, ამაში მას დაეხმარა ძალიან წერა. C'est le moment de la guerre en France. Catherine, elle va à l'université. Juste une minute, oui. Catherine, je m'excuse. Est-ce qu'on peut, comment dire, couper et téléphoner encore une fois parce qu'il y a, je vais faire la même chose aussi, parce qu'il n'y a pas, la qualité de la voix est médiocre, plus que ça. On arrête. On arrête et on appelle tout de suite. On va faire ça. Peut-être que ça va améliorer la qualité de son. Oui. მეგობრებო, აღარ ისმის თქვენი ხმა. გიგა, მარტო შენ შენარჩენს ვირავის ვერ ხედავ, არა, ყველამ გამოვრთეთ კამერა და იმიტომ იმისთვის, რომ იქნებ ხმა გაუმჯობესებულიყო, ძალიან ცუდი ხმაა. ხო, მაგრამ დანარჩენები სად არიან, რაღაცა ვერავის ვერ. ყველა აქ არის, ყველა, მაგრამ კამერა გამოვრთეთ ყველამ, იმიტომ რომ მეც გამოვრთე და ეხლა კარგად მესმის შენი ხმა. ხო, აი მეც გამოვრთავ ეხლა და იქნებ გავიგო მეც რა. მე ხმა გადასარევად მესმოდა ასეც ისეც. მე არა. მაგრამ მონაწილეების გარდა კამერას თუ გამორთავენ, კარგია, იმიტომ რომ მარტო მათ დავინახავთ. თორე ხშირად მომხსენებელს ვერ ვხედავ, ვხედავ ყველა სხვას. აჰა, გამოვრთოთ მაშინ ყველა, მე აბა ვეცდები რომ ჩემი იყოს ჩართული და კატრინს დაველოდოთ, სად არის უკვე უნდა შემოსულიყო თუ? კატრინმა ისე გაიგო რომ გადიო, უთხარი? ხო, ესე გაიგო კი არა, ესე უთხარი, იმიტომ რომ უთხარი? აა, ხო, რო იქნება გაუმჯობესდეს. გადი და თავიდან შემოდი, ხო? თუ გავიდა, ვეღარ გაუმჯობესდება. გამარჯობათ. გამარჯობა. გიგა, აბა იქნებ დაურეკო შენით, იმიტომ რომ მგონი ის დარეკვას ელის შენგან. აჰა. მოგესალმებით ყველას, გამარჯობათ. სალამი, მე მგონი ვერ გაიგო რაღაც კატრინმა რა და საერთოდ გავიდა. ხო, ეს ვინ მოიწერა, მართალია, სკაიპი ეგრე ვერ გაჩავს, ამიტომ გამოვრთეთ ესე. არა, სკაიპში მინიმუმ 50 კაცის და ის შეიძლება 50 კაცის ჩართვა, არა მგონია მაგის ბრალდებებს. არა, რაღაცა უბრალოდ ხარისხია ცუდი ეთობა. ურეკავ? დაურეკავ. ნუ საერთოდ ბევრი ადამიანი როდესაც არის. Voilà, on va continuer. Je m'excuse Catherine, mais de temps en temps, peut-être c'est à cette heure-là, comme d'habitude dans le monde entier, le réseau est très chargé. Souvent, ça peut être une explication. On continue, on était sur cette introduction biographique. Après. D'accord, j'ai vu que Marina nous a rejoint. Oui, tout le monde sera là. Donc, quand elle devient le moment de faire ses études, elle va à l'université où elle fait des études de psychiatre, de criminologie. Et pour le stage, elle choisit la seule université qui ferme ses portes pour protester contre les envahisseurs allemands. Dans les hôpitaux où elle va, dans un service de psychiatrie adulte à Bruxelles, puis dans un service de psychiatrie infantile à Anvers, on lui laisse du fait de la guerre beaucoup d'initiatives, surtout dans le service en Belgique, qui accueille des adolescents débiles et psychotiques, et dont personne ne veut, avec qui elle va faire du théâtre ambulant dans la langue de leur enfance, qui est un patois, et elle écrit « J'ignore à cette époque que poser la question du... » Elle écrit ça. « J'ignore à cette époque que poser la question du théâtre, c'est mettre en jeu celle du langage. » Elle faisait le théâtre avec les adolescents. Avec... Oui. Oui, elle faisait des adolescents débiles et psychotiques qui faisaient du théâtre dans la rue. Et elle est que faire du théâtre, c'est mettre en jeu le langage. Et elle dit qu'il s'agit pour ces enfants non pas de retrouver une langue, mais de réveiller une nécessité de parole, ce dont parle Artaud. De cette parole dont parle Artaud. C'était très important, et d'ailleurs, le théâtre, il y en aura beaucoup à Bonneuil. Oui. ანუ, ესე იგი ის ბრიუსელში იწყებს სწავლას უნივერსიტეტში, ეუფლება ფსიქიატრიას, მერე კრიმინოლოგიას და ამავე დროს ის იწყებს მუშაობას ჯერ ზრდასრულთა ფსიქიატრიაში, ამის შემდეგ მოზარდთა და ბავშვთა, ესე იგი ფსიქიატრიაში და იყენებს მათთან მუშაობის დროს თეატრის ელემენტებს და თეატრს, ესე იგი ამ დრამატურგიის ელემენტებს და ამბობს, რომ თეატრი არის ის საშუალება და გზა, რომელიც შესაძლებელს ხდის, რომ ჩავთოთ ენა და ენობრივი ურთიერთობები ამ ბავშვებთან, რომ ესე იგი თეატრს ის იყენებს როგორც ერთგვარ ენას, რომლითაც ბავშვებმა უნდა გადმოსცენ თავისი მდგომარეობა. და ამავე დროს ის ფიქრობს, რომ თეატრი აღვიძებს ენის აუცილებლობას. ასე ვთქვათ, la nécessité du langage, ესე იგი, რითიც ის ფაქტიურად აიძულებდა მათ ელაპარაკად. Parole, სიტყვის. Après ses études de criminologie, elle fait une analyse et en 1948, elle est nommée membre de la Société belge de psychanalystes, qui est affiliée à l'IPA. Pardon, Catherine. Elle quitte Bruxelles. ელენე, შეგიძლია გადათარგმნო ერთი წუთი. კი, oui, Catherine, je vais traduire. ხო, მე შევავსებ, მეწურება ინტერნეტი და შევავსებ ახლა. Oui, je vous écoute. Alors, donc, après ses études de criminologie, elle fait une analyse et en 1948, elle est nommée membre de la Société belge de psychanalystes affiliée à l'IPA. Elle quitte Bruxelles et elle a le projet de faire un doctorat à la Columbia University de New York, mais elle passe par Paris. Et alors, voilà, l'aventure va commencer. ესე იგი, თავისი კრიმინოლოგიის ფორმაციის შემდეგ, ანუ ფსიქოკრიმინოლოგიაში აკეთებს ფორმაციას, შემდეგ იწყებს ანალიზს და წევრიანდება IPA-ში. და ამის შემდეგ უკვე დოქტორანტურას აკეთებს ნიუ-იორკის უნივერსიტეტში, თუ არ ვცდები. და აი აქ იწყება უკვე თავგადასავალიო, კატრინი ამბობს. Oui. Maud Mannoni va à l'hôpital Trousseau où elle retrouve Françoise Dolto, dont elle a lu Psychanalyse et pédiatrie, qui deviendra un lieu de formation analytique dont elle tire des éléments pour sa pratique et pour sa théorie. Et elle reprend une analyse avec Jacques Lacan. Elle reprend analyse avec Jacques Lacan, c'est ça? Elle analyse avec Jacques Lacan, oui. Elle a fait déjà une analyse et elle reprend une autre analyse avec Jacques Lacan. Oui. შემდეგ ბრუნდება საფრანგეთში, სადაც გაიცნობს ფრანსუაზ დოლტოს, რომელთანაც თანამშრომლობს და ჟაკ ლაკანთან იწყებს პირად ანალიზს. Oui. Alors, Dolto lui présente Octave Mannoni, qui deviendra son mari. Elle va travailler dans un centre public, un CMP, un centre médico-psychologique, et elle va à Londres où elle rencontre, elle s'inscrit à la Société psychanalytique de Paris avec Octave, et après la scission, après la scission avec la SPP, elle va à la Société française de psychanalyse, et puis quand Jacques Lacan fonde l'école freudienne, elle le rejoint jusqu'à la dissolution en 1980. ესე იგი, ფრანსუაზ დოლტო მას წარადგენს ოკტავ მანონის, რომლის მეუღლეც ხდება მოგვიანებით. და ისინი, თუ სწორედ გავიგე, მოკლედ ერთად ეწერებიან ფსიქოანალიტიკურ ასოციაციაში და ამ ასოციაციის გახლეჩის შემდეგ ის მიყვება უკვე ჟაკ ლაკანს. ანუ ჟაკ ლაკანის ասոցიაციას გულისხმობ. Elle écrit que c'est son premier livre, donc L'enfant arriéré et sa mère, qu'elle considère aujourd'hui, elle écrit ça en 1988, comme le meilleur et le plus authentique et le plus original de ses... Elle dit, elle l'a écrit en toute innocence, dans la mesure où elle ne réglait de compte avec personne, si ce n'est avec elle-même, à savoir en étant renvoyée à l'aspect intenable d'avoir occupé dès l'âge de 25 ans une fonction d'analyste. Alors Catherine, je n'ai pas vraiment compris, juste à la fin, ça coupe un petit peu chez moi. Elle dit qu'elle a écrit ce livre, au fond, elle trouve que c'est le meilleur, là, parce qu'elle dit qu'elle l'a écrit très innocemment et tout ce qu'elle dit, c'était parce qu'elle réglait des comptes avec sa propre enfance, avec elle-même, avec son statut un peu handicapé, et que, voilà, ça suffit. Et qu'elle l'a écrit à 25 ans, voilà, ça suffit de dire. D'accord. შემდეგ ის წერს ამ წიგნს, რომელზეც ახლა ვისაუბრებთ, ანუ ჩამორჩენილი, დედის უკან ჩამორჩენილი ბავშვი, ალბათ არ ვიცი, ესე მსგავსად ითარგმნება და რომელიც მიჩნეულია დღეს ყველაზე ავთენტურ და მის კარგ ნამუშევრად. და თვითონ მოდ მანონი მიიჩნევს, რომ ეს წიგნი, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მის ბავშვობასაც ეხება და ძველი ვალების გადახდა საკუთარ თავთან. ელენე, გამომისწორდა ინტერნეტი და როცა გინდა გაგრძელებ. რა ვიცი, როგორც qualité. Oui, la qualité, c'est bon. Donc, je me suis trompé du réseau, c'était ça. Je m'excuse. Alors, elle met ce qui est important dans ce livre, c'est qu'elle met au jour l'importance de la place de l'enfant dans le fantasme parental et son expérience qu'elle a eue dans un centre de la région parisienne, dans un EMP, c'est là où on accueillait à l'époque des enfants dits débiles, l'amène à penser, elle pense qu'on ne peut sortir d'affaire des psychotiques qu'à travers une remise en cause radicale de l'institution. Ah non. Et tu veux... გიგა თარგმნი თუ გადავთარგმნო? გადათარგმნე, ნელა გადათარგმნე, რაღაცა ვერ მოდის ხმა ჩემამდე ნორმალურად. ესე იგი, ამ წიგნში მოდ მანონი განიხილავს ბავშვს დედის ფანტაზმში, მშობლების ფანტაზმში და ანუ ამას უსვამს ხაზს, რა ადგილი უკავია ბავშვს მშობლების ფანტაზმში. და წერს ფსიქოტიკ ბავშვებზე. აი მაშინ ერთად შევავსოთ ხოლმე, ელენე. ფსიქოტიკ ბავშვებზე და ამავე დროს ის ამ ინსტიტუციაში, ერთ-ერთ ინსტიტუციაში სახელი ვერ გავიგებ, პარიზის შუაგულში იღებს ბავშვებს, რომლებიც CMPP-ზე ლაპარაკი მე მგონი. ხო, CMPP-ში. CMPP-ზეა, ხო. დიახ, მედიკო-ფსიქოლოგიურ ცენტრში იღებს ბავშვებს, რომლებიც დიაგნოსტირებულები არიან როგორც დებილი, დებილ, ეს ტერმინი იყო ფსიქიატრიაში, პედოფსიქიატრიაში ადრე და ის ამბობს, რომ შეუძლებელია ჩვენ გვესმოდეს ამ ბავშვების, თუ არ დავაყენებთ ეჭვქვეშ და რადიკალურად არ, ასე ვთქვათ, remise en cause radicale de l'institution. ესე იგი, il faut que je traduise, ესე იგი, რომ ინსტიტუციის პრობლემას და საკითხს არ დავაყენებთ მთელი თავისი იმით, რადიკალურად, იმიტომ აქ საქმე ეხება იმას თუ როგორ იღებს ინსტიტუცია ამ ბავშვებს. Mannoni a toujours été critique par rapport aux institutions psychiatriques, EMP, quelles qu'elles soient. Influencée par Winnicott, elle comprend que certains jeunes patients ont d'abord besoin d'un lieu où il y ait de quoi vivre affectivement pour eux. Et donc, elle va créer à ce moment-là l'école expérimentale de Bonneuil en 1969 avec quelques collègues. Et elle propose avec Bonneuil la notion d'institution éclatée, ça veut dire jamais l'institution fonctionne fermée pour elle-même. C'est toujours à partir des enfants et des adolescents et des séjours de rupture en province et d'aller à l'extérieur que ça fonctionne. Et puis, il faut la remettre en cause. თარგმნე და მეც ერთად ესე ტანდემში გავაკეთოთ, რომ შევავსებ უფრო ცუდად მესმის. და მოკლედ სწორედ ამ მომენტში აფუძნებს ის ამ ბონეის ინსტიტუციას. და თუ სწორედ დავიმახსოვრე, ანუ ვინიკოტს ეს ესხება იმ იდეას, რომ ამ ბავშვებს პირველ რიგში ჭირდებათ ადგილი, სადაც ასე ვთქვათ, ამოიდგამენ ენას. სუბიექტებად იგრძნობენ თავს ალბათ. ხო, ადგილი და ამიტომ ესე იგი მოდ მანონი იყო ძალიან კრიტიკულად განწყობილი ინსტიტუციების მიმართ ზოგადად და ის თვლიდა, რომ ინსტიტუცია ეკლატე არის ყოველთვის რაღაცა, რაც შეკრულია და იშლება, რომ ინსტიტუცია ყოველთვის უნდა იყოს რაღაც, რაც მუდმივად იშლება, რაც მუდმივად დაშლის პირას არის, ანუ რაღაც, რაც არ ფუნქციონირებს გამართულად და იდეალურად. ამიტომაც არის, რომ ბავშვები მუდმივად გადიან ინსტიტუციიდან, აი მაგალითად, რაც მე ვნახე პარიზში, რომ მაგალითად წავლენ ბაზარში, იყიდიან რაღაცეებს, გარე გასვლები აქვთ ქუჩაში, რომ ინსტიტუციამ არ მოაქციოს ისინი თავის მძიმე მყარ კედლებში. აი ეს იგულისხმება. Alors, institution éclatée, institution éclatée, ça veut dire que c'est pas quelque chose, les murs qui enferment et qui Ça ne doit pas être total, ça veut dire. Oui, c'est pas, on n'est pas dans l'institution tout le temps. L'institution aussi se remet en cause tout le temps. Tu vois, on va à l'extérieur, on va en province, mais l'institution ne fonctionne pas pour elle-même. Elle part de chacun des patients. Tout à fait. ხო, ესე იგი ინსტიტუცია არ ფუნქციონირებს თავისით, ინსტიტუცია ფუნქციონირებს ყოველ, ასე ვთქვათ, პაციენტთან მიმართებაში და პაციენტები აფუნქციონირებენ ამ ინსტიტუციას ზოგადად და არ უნდა იყოს, ეს რაღაც ტოტალური, ამიტომაც არის სულ ისეთი აქტივობები, რომ გარეთ გადიან, ვთქვათ, იქ რაღაცეებს გარეთ აქტივობებს ახორციელებენ პაციენტები და ასე შემდეგ. ანუ ინსტიტუცია არ უნდა იყოს მყარი. Parce que faut penser qu'elle elle a été en emprise avec Lacan et en contrôle avec Winnicott, et que pour elle, elle s'est beaucoup servie de la notion d'espace transitionnel, de ce que ça représente au fond d'avoir un lieu qui part de chaque... Elle a créé Bonneuil pour un enfant qu'elle avait en thérapie, il faut le dire. Hein. Et à partir de là, et chaque enfant a avait un trajet particulier dans Bonneuil. Bon, je reviendrai après, on ne parle pas de Bonneuil, alors on reviendra peut-être une autre fois là-dessus. Alors, en 1967, il y a eu un colloque sur les psychoses à Paris qui a été très, très, très important et qui a eu un grand retentissement. Et Mannoni, après la dissolution de l'école freudienne par Jacques Strong, a fondé, en 1982, elle a fondé le CFRP, puis Espace Analytique, qu'elle présidera jusqu'à sa mort, puisqu'elle est morte le 15 mars 1998, et Alain Vanier a repris le fonctionnement, a continué à faire vivre Espace Analytique ainsi que d'autres membres. Voilà. ელენე ხო არ თარგმნი, მე ჩემოგეშულე. მცირე კარგად ის გავიგე, რომ 1982 წელს დააფუძნა ესპას ანალიტიკი პარიზში. ხო, 1982 წელს დააფუძნა ეს ასოციაცია, რომლის პრეზიდენტიც იყო თვითონ და მერე სხვა წევრებმა გააგრძელეს ამ ასოციაციის ფუნქციონირება და მანამდე იყო თქმული რაღაც, რაც მენიშნა და ამ ვარ და ისევ თავიანთ. Mannoni, Maud Mannoni, Lacan, Françoise Dolto et quelques autres nous font comprendre l'importance de la psychanalyse avec les enfants et comme le disait souvent Mannoni, comme elle l'a écrit, la psychanalyse d'enfants, c'est de la psychanalyse. Maud Mannoni, Jacques Lacan და Françoise Dolto, ასე ვთქვათ, გაერთიანდნენ და წარმოადგენდნენ, ასე ვთქვათ, ბავშვთა ფსიქოანალიზს საფრანგეთში და მოდ მანონი ამბობდა ყოველთვის, რომ ბავშვთა ფსიქოანალიზიც არის ფსიქოანალიზი, ანუ ეს არის ჩვეულებრივი ნამდვილი ფსიქოანალიზი და არავითარ შემთხვევაში რაიმე ასე ვთქვათ, მიმდინარეობა ფსიქოანალიზის, დაქვემდებარებული რაიმე. Alors, qu'apporte la psychanalyse aux thérapeutes qui se risquent à travailler avec ces enfants étiquetés du côté du handicap physique ou mental? De nos jours. Ça coupe. Chez moi, ça coupe vraiment maintenant. Oui, ça coupe. Est-ce que tu peux reprendre ces phrases, Catherine, parce que il y a la qualité n'est pas bonne comme d'habitude, ça marche, mais aujourd'hui c'est. Zoom-ში ხო არ გადავიდეთ? როგორ გადავიდეთ? D'accord. Qu'apporte donc la psychanalyse aux thérapeutes qui se risquent à travailler avec ces enfants étiquetés du côté du handicap ou physique ou mental? De nos jours, avec les nouvelles classifications qui se réfèrent au DSM et à l'orientation très précoce, on peut peut-être trouver une réponse du côté de ce livre, L'enfant arriéré et sa mère. Donc, j'ai tiré pour ce soir quelques idées et conceptions qui ont apporté beaucoup à la théorie et à la clinique. Et c'est un livre qui, chaque fois que je le relis, résonne en moi, me touche et apporte à ma clinique des pistes de réflexion que nous pourrons partager. Voilà. Donc, c'est-à-dire que ce livre, au fond, ce n'est pas des recettes ou des dogmes, mais c'est conduit en permanence sur le chemin d'une permanente invention. Ça va? Tu as compris ce que je dis là? Oui. მოკლედ, ეს წიგნი შორს არის რაღაცა დოგმებისგან, რაც შეიძლება ვთქვათ, წარმოდგენილი იყოს დღევანდელ კლასიფიკაციაში, DSM-ში და ეს არის მუდმივად რაღაცა ახალი გამოგონება, ახალი რეფლექსია ამა თუ იმ დარღვევასთან დაკავშირებით. Comment situer aujourd'hui le livre de Maud Mannoni, L'enfant arriéré et sa mère? D'abord, on peut resituer le contexte dans lequel est publié ce livre. C'est le premier à apparaître dans la collection Le Champ freudien, dirigé par Jacques Lacan, aux éditions du Seuil en 1964. C'est 2 ans avant la publication des écrits Et c'est l'année de la fondation de l'école freudienne et du séminaire de Jacques Lacan, les quatre concepts fondamentaux de la psychanalyse, dans laquelle son auditeur à lire ce livre de Maud Mannoni. Il dit, ben voilà, donc il invite les participants. მნიშვნელოვანია კონტექსტი ამ წიგნის დაწერის. პირველი ეს არის ის, რომ ის გამოიცა 1964 წელს კოლექციის ფარგლებში, რომელსაც ერქვა Le Champ Freudien, ანუ ფროიდიანული ველი, ფროიდიანული სივრცე და ამავე დროს ეს ემთხვევა ჟაკ ლაკანის მიერ 1964 წელს ძალიან მნიშვნელოვანი ასოციაციის პარიზის ფროიდიანული სკოლის დაფუძნებას. და აგრეთვე ემთხვევა ჟაკ ლაკანის სემინარს, რომელსაც ჰქვია ფსიქოანალიზის ოთხი ფუნდამენტური კონცეფტი. ანუ ეს არის კონტექსტი ამ წიგნის, L'enfant arriéré ესამე ამ წიგნის. Je passe sur ce que dit Lacan parce que ça va être trop compliqué à traduire. Mais en tous les cas, Mannoni, pour elle, elle écrit que Lacan l'a autorisée à articuler une expérience tâtonnante. Elle dit sans lui, je n'aurais jamais trouvé les mots pour témoigner. C'est-à-dire en s'appuyant sur la théorie de Lacan, elle a écrit ce livre. Hein. Donc, ce livre, ის ამბობს მოდ მანონი, რომ ჟაკ ლაკანის სწავლებამ მე შესაძლებლობა მომცა ისეთ გამოცდილებას შევხებოდი ფსიქიკურ ცხოვრებაში, ისეთ ღრმა გამოცდილებას შევხებოდი, რომლის ენით აღწერა და გადმოცემა არის ძალიან რთული, ამიტომაც მე დავწერე ეს წიგნი. Elle dit, je mets en question l'abord de la débilité mentale en interrogeant le mode selon lequel est vécue la débilité par l'enfant et sa famille. ის ამბობს, რომ მე Et elle parle du trajet effectué avec les patients. Voilà, bon, je ne vous dis pas la suite parce que c'est compliqué, je vais essayer. Elle dit, pour elle, ce livre, au fond, ça l'a libérée, elle dit des arriérés, parce qu'elle avait elle-même occupé cette place de débile qui lui avait été attribuée dans sa famille. Elle se sentait de leur côté. On peut dire que c'est pour ça qu'elle s'est occupée de ces enfants-là. რაღაცნაირად მოდ მანონი ძალიან ხო ის ამბობს რომ მიდგომა რომელიც იმ პერიოდში იყო გავრცელებული ეგრეთ წოდებული დებილიზმის დიაგნოზის მქონე ბავშვებისადმი იყო ფუნდამენტურად არასწორი და ფაქტიურად მოდ მანონი იკავებს ამ ბავშვების ადგილს და მათ მხარეს დგება, ამ ბავშვების მხარეს დგება დიაგნოსტიკის თუ იმ დროინდელი ესე იგი პოზიციის საწინააღმდეგოდ და მათში ცდილობს დაინახოს სუბიექტი თუ შეიძლება ასე ვთარგმნოთ, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ცუდად მესმის და ერთს დავამატებ, რომ იმიტომ ირჩევს ამ პაციენტებს, რომ რაღაცნაირად საკუთარ თავსაც ხედავს მათში თავისი ბიოგრაფიიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ამბობს, რომ ოჯახში ზუსტად ესე გრძნობდა ჩამორჩენილად თავს. Si vous avez lu le livre, dans l'introduction, elle écrit « Jacques Lacan nous a appris ces dernières années que dans une cure psychanalytique, qu'il s'agisse de névrose ou de psychose, le sujet est avant tout un être de dialogue et non pas un organisme. » Tu veux traduire ça? შესავალში, ამ წიგნის შესავალში მოდ მანონი ამბობს, რომ ის რაც გვასწავლა ჟაკ ლაკანმა, არის ის, რომ სუბიექტი, რომელიც არის ფსიქოანალიზში, რომელიც მკურნალობს, არის სუბიექტი დიალოგის და ენის და არა ორგანიზმის სუბიექტი, ესე იგი, და არა ორგანიზმს დამორჩილებული. Alors, c'est pour qu'on et psychique qu'il en est venu à montrer comment les textes de Freud, y compris les plus anciens, impliquent un inconscient structuré comme un discours dont relève tout le symbolisme qui se rapporte à la naissance, à la parenté, au corps propre, à la vie, à la mort, à la sexualité. Voilà. Et dit que l'étude... არაცნობიერი ნიშნავს იმას, რომ სუბიექტთან, ბავშვთან არაცნობიერი არის მატარებელი ყველა შესაძლო დისკურსის, რომლის სუბიექტიც ის იყო, რომელმაც მოახდინა ზემოქმედება მის სხეულზე, მის ენაზე და ასე შემდეგ. ძალიან ცუდად მესმის, ამიტომ არ ვარ დარწმუნებული თუ. Elle dit qu'on peut Henri de Jacques Lacan, un troisième champ jusqu'alors négligé, celui des arriérations mentales. Elle dit on pourrait assurer que la même méthode sera applicable tant, elle dit, parce que ça n'avait jamais été tenté, elle a eu envie d'appliquer cette méthode avec les enfants dits handicapés physiques et psychiques. Donc ce livre ouvre tout un champ de travail avec ces enfants souffrant de handicaps mentaux. Et on peut entreprendre une psychanalyse avec ces enfants diarrhéés qui en étaient jusque-là exclus au profit seulement de la rééducation. C'est-à-dire que ces enfants, on les envoyait en rééducation orthopédique. ანუ მოდ მონონი ძირითადად ესე იგი დაკავებულია ის ამ წიგნში ლაპარაკობს ბავშვებზე, რომლებსაც დღეს ფაქტიურად ჩვენ ვუწოდებთ შეზღუდული უნარების მქონე ბავშვებს. ძირითადად როცა საქმე ეხება მენტალურ უნარებს. და ფაქტიურად ეს არის ადამიანი პირველი, ვინც კავდება, ვინც ინტერესდება ამ ბავშვებთან და მათ მშობლებთან ფსიქოანალიტიკური პროცესის წარმოებით და რატომ? იმიტომ რომ ეს ქალი მოდმანონი იყო პირველი, ვინც ამ ბავშვების მიღმა მოიაზრა სუბიექტი, ვინც მოусმინა მათ მშობლებს და ამ ბავშვებს და არ დატოვა ისინი მხოლოდ რეედუკაციის იმედზე, ანუ დასწავლის, რომ როდესაც ჩამორჩენილ ბავშვებს, ანუ გონებრივი შეზღუდულობის მქონე ბავშვებს ასწავლიან, ცდილობენ მასში აღზარდონ გარკვეული უნარჩვევები. ესე იგი, უნარჩვევათა სპეციალისტების არ დაუტოვა ეს. დღესაც ჩვენ ვიცით, რომ aujourd'hui on sait très bien comment les spécialistes des rééducations, comment on s'occupe de ces, même jusqu'aujourd'hui, il faut mener ce combat qu'elle a commencé. C'est jamais fini. Bien sûr. Elle n'est pas contre la rééducation, c'est pas que ça. Hein, c'est important. თუმცა ის არ არის ამ დასწავლის წინააღმდეგი კი არ არის, უბრალოდ მისი პოზიცია რომ უფრო მეტია ეს ბავშვები, ვიდრე უნარჩვევების ქონა ან არ ქონა. Mais à l'époque, cette position d'exclure ce type d'enfant, c'est parce qu'on pensait que pour suivre une cure, il fallait un certain niveau, un certain niveau culturel, un certain QI. Tu vois. Ah oui, oui, c'était assez répandu, mais c'est pas vrai, à mon avis. ანუ ეს ის ეპოქაა, როდესაც თვლიდნენ, რომ იმისთვის, რომ ფსიქოანალიზი დაიწყოს სუბიექტმა, მას უნდა ქონდეს გარკვეული ინტელექტუალური და კულტურული ბაზა. მაშინ როცა ამიტომაც ეს ბავშვები საერთოდ არ განიხილებოდნენ ფსიქოანალიზისათვის, შემიძლია. Parce que si on entreprend aussitôt une psychanalyse avec ces enfants, ça leur permet qu'ils ne se fichent pas dans cette position de débile. Oui. Parce que très souvent, les enfants sont débiles parce qu'ils occupent une certaine place dans la famille. Voilà. რადგან როგორც კი ამ ბავშვებთან კავდებოდა მოდმანონი იწყებდა ფსიქოანალიზს, იმ წუთში ეს ბავშვები თავისუფლდებოდნენ ამ კლიშესგან, ამ ეტიკეტისგან დებილი და ისინი იწყებდნენ ფუნქციონირებას როგორც სუბიექტები, რატომ? იმიტომ რომ ისინი როგორც მოაზრებული, როგორც ჩამორჩენილი ბავშვები გარკვეულ ადგილსა და იკავებდნენ ოჯახში და გარკვეულ ფუნქციას ასრულებდნენ ოჯახში. ისედაც, შესაბამისად, როგორც კი მოდმანონი, ესე იგი ამ თქვით, C'est important de changer d'abord le rapport. Attends, il y a du bruit là. C'est important d'abord de changer le type de relation au monde de ces enfants. Elle dit que ça leur donnera justement plus de chances de bénéficier de la rééducation, d'une rééducation spécialisée. Elle dit une psychothérapie précoce, je la cite, est d'autant plus précieuse que ces enfants sont plus exposés que les autres à se figer irrévocablement à une place où ils représentent pour l'autre, pour le grand autre, un manque. Voilà. Oui, ils ont mission de remplir. Ils sont mis dans une objet et ils doivent remplir ce manque. Oui. Et en plus qu'ils sont des problèmes mentaux, ils sont voués plus que les autres enfants d'être figés dans cette place, c'est ça? Et d'autant plus la psychothérapie est obligatoire. Je vais traduire. ანუ, ესე იგი მოდმანონი ამბობს, რომ ამ ბავშვებთან, რომლებსაც გარკვეული შეზღუდულობა გონებრივი აქვთ, ეგრეთ წოდებული იმ დროინდელი ტერმინოლოგიით, ხო, ჩამორჩენილობა, ამ ბავშვებთან ფსიქოთერაპიის და ფსიქოანალიზის წარმოება ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რადგანაც ისინი მათი უნარ-შეზღუდულობის გამო განწირულნი არიან გაიყინონ, გაქვავდნენ იმ ადგილას, რომელსაც მათ ანიჭებენ ოჯახში, მშობლების ფანტაზმში მაგალითად. ამიტომაც ესე იგი თუკი მეტნაკლებად შემძლე უნარიანი ბავშვი უფრო მეტად ადვილად დააღწევდა თავს ამ ადგილს, ამ ბავშვებს ფსიქოანალიზის ან ფსიქოთერაპიის გარეშე შანსი არ აქვთ. C'est-à-dire qu'il se fixe aussi beaucoup sur son expérience clinique. Il y a la théorie de Jacques Lacan, mais elle a une très grande pratique avec des enfants débiles, donc elle en cite beaucoup dans le livre, vous allez voir. Donc, certains enfants, elle dit la sottise de certains enfants débiles, c'est rien d'autre que le lien qu'ils ont pathogène et qui peut être dénoué par la psychanalyse. Voilà. Avant qu'une rigidité, elle dit même d'une structure perverse, ne l'ait définitivement figée comme telle. Voilà. Pardon, je sais pas, structure perverse. Bon, ça fait rien, laisse tomber parce que c'est plus compliqué. Tu peux dire que on va continuer, ça fait rien. C'est pas grave, ça répète. Mais c'est la question d'entendre parce que il y a tout le temps la coupure de la voix et tout le temps, j'essaie de rattraper tes phrases. Malheureusement, c'est le problème de connexion. Comme d'habitude, ça marche bien. La sottise de certains débiles, c'est pas autre chose que le lien pathogène qu'ils ont avec leur mère, souvent que seule une psychanalyse peut dénouer, à condition qu'elle commence assez tôt. Elle dit assez tôt, avant qu'une rigidité de structure perverse ne l'ait définitivement figée comme telle. C'est dans la production. სისულელეები, რომლებსაც სოტის, ესე იგი, სისულელეები, რომლებსაც ჩადიან ეს ბავშვები, სოტის არის ცოტა სულელური, შტერული ქცევა, შტერობები, რომლებსაც ეს ბავშვები ჩადიან. შეუძლებელია იქნას ამ ქმედებების მნიშვნელობა გაგებული, თუკი ჩვენ არ დავადგენთ ბავშვის პათოგენურ კავშირს, ღრმად პათოგენურ კავშირს დედასთან. და რაც უფრო მალე დადგინდება ეს პათოგენური კავშირი, მით უფრო ნაკლებად მოასწრებს პერვერსიული სტრუქტურა, ამ შემთხვევაში დედის პერვერსიული სტრუქტურა იგულისხმება, გაყინოს და გააქვავოს ეს ბავშვი ამ ადგილას. აი, თუ შეიძლება რომ ესე ვთარგმნოთ ეს. ანუ საქმე ეხება რას, ჩამორჩენილი ბავშვის თითქოს ერთი შეხედვით უაზრო შტერულ ქმედებებს, რომლებიც სინამდვილეში კავშირშია დედასთან პათოგენურ ურთიერთობას. Ce livre est vraiment important et moi, ce livre est vraiment important, il me sert donc beaucoup pour comprendre la place que l'enfant occupe dans le fantasme maternel et dans quel discours collectif on se tient à son propos. Pas seulement la mère, c'est le discours collectif. Oui, oui. ანუ ძალიან ეს წიგნი მნიშვნელოვანია აგრეთვე იმის გასაგებათაც, თუ რა ადგილს შეიძლება იკავებდეს ბავშვი დედის ფანტაზმში და არა მხოლოდ დედის ფანტაზმში, არამედ ზოგადად კოლექტიურ დისკურსში ჩამორჩენილი ბავშვი, ან მაგალითად როგორც დღეს ჩვენთან აუტისტი ბავშვი მაგალითად რა ადგილს იკავებს კოლექტიურ დისკურსში. Oui, je dis sur ce discours collectif parce que c'est lié aussi avec les enfants autistes. Quel est le discours autour d'eux? C'est très important. Tout à fait. Et voilà. Maud Mannoni, elle donne également de précieuses indications sur la place du thérapeute, comment le thérapeute peut être utilisé ou pas par les parents. აგრეთვე მოდ მანონი ყურადღებას ამახვილებს თერაპევტის ადგილზე და იმაზე ამახვილებს ყურადღებას, თუ რა ადგილი შეიძლება დაიკავოს თერაპევტმა მშობლებისთვის და ბავშვისთვის ამ ურთიერთობაში. Alors, voici quelques éléments donc on peut tirer de ce livre, parce que je ne vais pas tout lire. Quelle que soit la mère, l'arrivée d'un enfant ne correspond jamais exactement à ce qu'elle attend. Oui. Est-ce qu'on peut poser même la question? Hein? Oui, რამოდენიმე მნიშვნელოვანი ელემენტი ამ წიგნიდან, ბავშვის დაბადება, ეს წიგნიდან ამონარიდი, ბავშვის დაბადება არასდროს არ შეესაბამება იმას, რასაც ელოდება დედა. ანუ რეალური ბავშვი მნიშვნელოვნად განსხვავდება წარმოსახვითი ბავშვისაგან. Et bon, après l'épreuve de la grossesse et de l'accouchement, devrait venir la compensation qui ferait d'elle une mère heureuse. Or, l'absence Une fois qu'elle a accouché, elle devrait être, voilà, elle devrait être une mère heureuse. Or, avec un enfant débile, l'absence de cette compensation produit des effets qui valent d'être considérés, que de s'arrêter là-dessus, parce que nous introduisent à des questions très importantes. Car il arrive que ce soit les fantasmes de la mère qui orientent l'enfant vers son destin de débile. C'est-à-dire, même si que la mère soit déçue. Catherine, je n'ai pas entendu très bien après que, c'est-à-dire que si c'est l'enfant débile qui vient, il ne peut pas compenser ça. Et après, tu as dit... Ben, même si l'enfant n'est pas débile, par exemple, l'enfant peut décevoir la mère, elle peut être traumatisée par son accouchement et un peu déçue de ce bébé. Elle s'imaginait voir une princesse merveilleuse. Et elle voit une petite boule toute rouge et qui crie. Et donc, elle peut aussi avoir des fantasmes qui orientent l'enfant vers son destin de débilité. Parce qu'il y a ce qu'on appelle des faux débiles. Elle a posé la question. Après, elle a dit, tu vois, dans le livre, au début, elle dit débile, vrai, faux débile, vrai débile. Après, elle a dit, on laisse tomber cette fausse débilité, mais... Ah non. Voilà. ბავშვი, რომელიც უნდა დაიბადოს, ამ ბავშვმა უნდა მოახდინოს კომპენსაცია მშობიარობის, ფეხმძიმობის გამოწვეული, ასე ვთქვათ, ტკივილების და უნდა გახადოს, დედა უნდა აქციოს ბედნიერ ქალად, ესე იგი, გააბედნიეროს უნდა დედა. მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც იბადება პრობლემების მქონე ბავშვი, რა თქმა უნდა, დედა ამ კომპენსაციას ვერ იღებს, მაგრამ მაშინაც კი, როდესაც ბავშვი შეიძლება ნორმალური იყოს და დაიბადება, როგორც ჩვენ ვიცით, ბავშვი არ არის წარმოსახვითი ბავშვი, რო იბადება ის არის წითელი პატარა რაღაცა ერთგვარი ტყლარწი შეიძლება ითქვას. ამას რო უყურებს დედა, ესე იგი ის არ არის ამით ბედნიერი და ამიტომ დედის ფანტაზმმა შეიძლება განაპირობოს ბავშვთან დებილიტე. რატომ? იმიტომ რომ დედის პირველადმა იმედგაცრუებამ, რომ რას გავს ეს? განაპირობოს რასაც ჩვენ ვეძახით ფო დებილ, ესე იგი ცრუ დებილიზმს, რასაც ეძახდნენ ადრე, რომ ბავშვი მოდებილოა, მაგრამ სინამდვილეში ეს იმიტომ, რომ რო დაიბადა, დედამ იფიქრა ამისგან რა უნდა გამოვიდეს. იმედი გაუცრუდა. Elle dit même, elle écrit même dans le cas du facteur organique est en jeu, l'enfant n'a pas seulement à faire face. Pardon? Même, j'entends pas. Même quand il y a ce facteur organique, l'enfant n'a pas seulement à faire face à sa difficulté de son handicap, mais il y a également la façon dont sa mère utilise ce dans son fantasme qui finit par leur être commun à tous les. Pardon, Catherine, je pense, Hélène, si tu entends mieux, est-ce que tu peux traduire parce que j'entends que des petits morceaux de ta parole. Malheureusement, il y a quelque chose qui... même si que l'enfant peut avoir... En fait, c'est pareil chez moi. Quelque chose d'organique. C'est pareil. Nouka, c'est pareil aussi, elle n'entend pas bien. Non, Catherine, est-ce que tu peux reprendre? Oui, c'est pareil pour moi aussi. Ça se coupe, ça se coupe. Bon, on va essayer de comprendre. Donc, même tous les trois, même quand il y a un facteur organique pour l'enfant, il n'a pas seulement à faire face à ce seul handicap, il y a la façon dont sa mère, dans un monde fantasmatique, qui va être leur être commun à tous les deux, va orienter son destin. C'est-à-dire, c'est toute la question du sens pour la mère et le sens que l'enfant y met à sa débilité. Il n'y a pas seulement, voilà, un enfant débile. Il n'y a pas seulement un facteur. Oui, j'ai compris. Voilà. Oui, j'ai compris déjà. Ah non. Ça y est. Juste oui, ça y est. Machine. Parce que tout. Vas-y. მაშინაც კი, როდესაც ორგანული ფაქტორი წარმოდგენილია უნარშეზღუდულობაში, ანუ ამ გონებრივ ჩამორჩენაში ორგანული ფაქტორი მონაწილეობს, ბავშვი არა მხოლოდ ამ ორგანულად განპირობებულ ჩამორჩენილობას უნდა გაუმკლავდეს, არამედ აგრეთვე მან უნდა გადალახოს და გაუმკლავდეს იმას, იმ მდგომარეობას, რომელიც დედამ მას საკუთარ ფანტაზმში მიანიჭა. ესე იგი, მან უნდა გადალახოს როგორც თავისი. დაბადებიდან თანდაყოლილი პრობლემა, ასევე ის საშინელი ბარიერი, რომელსაც ის აწყდება დედის ფსიქიკურ ცხოვრებაში, რომელსაც ის აწყდება მაშინ, როცა წარმოდგენილია დედის ფსიქიკურ ცხოვრებაში ასეთად და ასეთად, რამაც შეიძლება განაპირობოს მისი ბედი, ანუ destin, როგორც არის ინგლისურადაც, ხო? რომ ამ ბედს, ამ ჩამორჩენილი ბავშვის განაპირობებს ის თუ როგორ არის წარმოდგენილი დედისთვის ფსიქიკაში. და არა მხოლოდ ეს რამდენადაც სწორად მე მგონი სწორია. და მე მგონი კიდე ესე თქვა, რომ ანუ le sens, ანუ რა ახსნას პოულობს თვითონ ბავშვი და მისი დედა ამ დაავადების, ანუ რას წარმოადგენს, რა მნიშვნელობას ანიჭებს დედა და თვითონ ბავშვიც. ამ დაავადების. On est déjà trois. On essaye de chiffrer. Ça et ça marche bien. Collectif, toute cette analyse. Là, je vais pas m'étendre là-dessus. Je pense que si on on pourra se revoir pour retravailler sur quelque chose qui est très compliqué que Lacan amène, mais on va dire que nous, dans nos thérapies, on entend que la mère est atteinte dans son narcissisme. On entend aussi les désirs de mort ou de suicide. Et la relation d'amour mère-enfant, il y a toujours ce goût de la mort, enfin quelque chose qui est nié d'ailleurs, travesti en amour sublimé. C'est-à-dire, cet amour tout de la mère, il y a le désir de mort, qui n'est pas dit, mais que nous, on peut entendre. Et d'ailleurs, quand les enfants vont mieux, il y a les risques de suicide chez la mère. Oui. Et je vais fermer la fenêtre parce qu'il y a un tracteur qui passe. Je reviens. Je voudrais voir un tracteur en France quand même, parce que j'ai rien vu que... Oui, je vais traduire ta dernière proposition. ესე იგი, თერაპიაში ჩვენ, როცა ბავშვებთან მუშაობთ, ჩვენ კარგად ვხედავთ იმას, რომ ჩამორჩენილობის მქონე ან სხვა პრობლემების მქონე ბავშვების დედათა ნარცისიზმი მნიშვნელოვნად არის დაზიანებული, რაც დედაში აჩენს სიკვდილის სურვილს ან სუიციდის სურვილს და ხშირად ისეც შეიძლება იყოს, რომ ბავშვის განკურნება ან მისი გამოკეთება გამოჯანმრთელებისაკენ სვლა შეიძლება დედასთან უფრო თვალსაჩინო გახადოს დედასთან ეს დესტრუქციულობა, სიკვდილის ტოლვა. სინამდვილეში, აი ამ დედის ტოტალური ყოვლისმომცველი სიყვარულის მიღმა ჩვენ თერაპიაში ამ გამანადგურებელი სიკვდილის ტოლვის განჭვრეტა შეგვიძლია, რომელიც მიმართულია ბავშვებზე და დედაზე, დედა მიმართავს საკუთარ თავზე. Parce qu'on voit que cette maman déçue, ses rêves, son enfant ne deviendra pas chirurgien, grand violoniste, elle tente de reconstruire son rêve. Et du coup, ça fait un grand malentendu parce que l'enfant est le support, sans qu'il le sache lui-même, de quelque chose dans la mère. L'enfant symbolise le manque à être de la mère. Ça, c'est Lacan qui a amené cette notion. Cet enfant, la mère, finalement, l'investit tellement fort, tellement, elle peut investir sur le plan narcissique et il ne réalisera pas ses rêves perdus, mais symbolise le manque à être de la mère, des parents d'ailleurs, pas seulement de la mère, des parents. Et ça, après, je pense qu'un jour, on pourra travailler cette notion-là dans les écrits de Lacan, dans la direction de la cure, il développe ce que c'est que la notion du manque à être. Mais on ne va pas travailler là maintenant. Hein. Oui, oui. Ah non. Dire une chose, c'est que cette notion de manque, ça renvoie à la façon dont Lacan s'exprimait dans les premiers séminaires sur les notions de besoin, désir et demande. Oui. Et ça, on pourra le voir une autre fois. Du désir lié à un manque. Hein. Oui. On le reprend. Je serais d'accord. ანუ მოდმა ნონი აქ ეყრდნობა ჟაკ ლაკანს, როდესაც ის ამბობს, რომ დედა ჩამორჩენილ ბავშვთან ერთად ცდილობს მოახდინოს საკუთარი ჩამონგრეული ოცნების რეკონსტრუქცია. Reconstruire son rêve, ესე იგი, რომ რაღაცნაირად ეს ნარცისული წვრილება, რომელიც შეეხო მის ოცნებას, საოცნებო ბავშვს, რაღაცნაირად ამის რეკონსტრუქცია მოხდეს და ამ პროცესში ბავშვი იკავებს ნაკლის ადგილს დედასთან და კატრინი ამბობს, რომ ჩვენ შეგვიძლია შემდეგ სემინარზე განვიხილოთ არა ნაკლი, არამედ ცნება ჟაკ ლაკანთან, რომელსაც ქვია manque à être, le manque à être, ესე იგი ნაკლი, რომელიც გულისხმობს არა ქონასთან არის დაკავშირებული, არამედ ყოფნასთან დაკავშირებული ნაკლი. ანუ ფაქტიურად უკიდურესად მნიშვნელოვან სიცარიელეს ავსებს ბავშვი დედასთან და ამ ნაკლის სიმბოლიზაციას წარმოადგენს, არა მხოლოდ დედისთვის, არამედ ზოგადად მშობლებისთვის. და მერე შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, თუ რას ნიშნავს მოთხოვნილება, სურვილი და როგორ არის დაკავშირებული სურვილი და ნაკლი ფსიქოანალიზში ერთმანეთთან. ნაკლი და სურვილი. Oui, parce que l'enfant, au fond, il réveille l'érotisme et L'enfant réveille les traumatismes et les insatisfactions antérieures de la mère. Et lui-même va empêcher que se résolve pour la mère son propre problème de castration. Pardon, je sais pas. Est-ce que juste tu peux reprendre ça? Est-ce que juste tu peux reprendre ça parce que la question de la castration et de... Parce je m'excuse. L'enfant réel, cet enfant handicapé, ça réveille les traumatismes et les insatisfactions antérieures de la mère et il empêche que se résolve pour elle son propre rapport à la castration, au fond qu'elle renonce à l'enfant fétiche, à l'enfant imaginaire oedipien. Hein? Oui. C'est-à-dire que quand elle rêve d'enfant merveilleux, et voilà. Et donc ça fait référence au travail de Françoise Dolto, hein, quand elle aborde cette notion de castration. C'est parce que cette mère, elle ne peut pas s'identifier à son enfant et elle va vivre son angoisse en fonction de ce qu'il a marqué elle-même dans son histoire, en fonction de son rapport, donc de la façon dont elle aurait vécu son rapport à la castration orale, anale. Et si elle a été en conflit avec sa propre mère, cela va réveiller aussi des conflits névrotiques pour elle. Mais par contre, si la mère a été très attachée à son père, eh bien, on constate que l'enfant qu'elle a, il trouvera, handicapé, trouvera plus sa place dans sa famille. Il sera souvent le préféré, celui que tous les frères et sœurs auront à servir. Si la mère était attachée à son père. Voilà, oui. S'il y a un rapport très fort, un amour oedipien très fort avec le père, finalement, oui, c'est plus facile pour cet enfant de trouver une place dans la famille. Les frères et sœurs devront le servir jusqu'à sa mort. C'est un don de Dieu, m'a dit un jour une maman à propos de son fils trisomique. Très bien, j'ai compris, je comprends ça très bien. C'est le don. Voilà, c'est bien. Dieu, voilà. ანუ ესე იგი ვეცდები ესე იგი ვთარგმნო ისე ინტეგრირებულად ვერა, როგორც იქ იყო თქმული. იმიტომ რომ ორი პრობლემა, ერთი რომ თვითონ რთულია ტექსტი და მეორე რომ არ მესმის. ანუ ცუდად მესმის უბრალოდ. ანუ ბავშვი, რეალური ბავშვი, რომელიც იბადება გარკვეული ჰანდიკაპის, გარკვეული შეზღუდულობით, აღვიძებს ტრავმებს და აგრეთვე აღვიძებს ტრავმებს და დედასთან დაუკმაყოფილებლობის გამოცდილებას აღვიძებს და ეხება დედის კასტრაციას, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ბავშვი, რეალური ბავშვი, პრობლემური ბავშვი, ვერ პასუხობს დედის ოიდიპოსურ ფანტაზმს, საუკეთესო, მშვენიერი, იდეალური წარმოსახვითი ბავშვის შესახებ. ამიტომ დედა ამ ბავშვის, ასეთი ბავშვის დაბადებას მაკასტრირებლად განიცდის. რადგანაც დედას არ შეუძლია იდენტიფიცირდეს ამ ბავშვთან. ან ამ ბავშვის იდენტიფიკაცია მოახდინოს წარმოსახვით საუკეთესო ბავშვთან. და ამ მხრივ მოდ მანონი ფრანსუაზ დოლტოს უახლოვდება, რომელიც აგრეთვე ლაპარაკობს კასტრაციებზე დედასთან. გარდა ამისა, ასეთი ბავშვის დაბადება აღვიძებს ქალთან კონფლიქტს, რომელიც მას შეიძლებოდა ქონოდა საკუთარ დედასთან. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თუ ოიდიპოსში ქალი იყო ქალიშვილობის პერიოდში ძალიან მიჯაჭვული მამასთან, მაშინ როგორც წესი ეს ქალები ამ შეზღუდულობის მქონე ბავშვს უთმობენ ძალიან დიდ ადგილს ოჯახში. ესე იგი ეს არის გაფეტიშებული ბავშვი სხვა და-ძმებთან მიმართებაში. როგორც მაგალითად ერთ-ერთი ჩემი პაციენტის დედამ, რომელსაც ჰყავდა ბავშვი დაუნის სინდრომით, თქვაო რომ ეს არის ჩემთვის ღვთის საჩუქარი, ყველაზე ძვირფასი რამ რაც კი მყავს და მაქვს. Et si on peut aussi un autre facteur important, c'est la façon aussi, tout vient pas de la mère, il y a aussi la façon dont l'enfant, écrit-elle, façonne sa mère et l'induira à adopter à son égard un type de lien sadomasochiste. Oui. Ça peut... Oui. Cela peut réveiller chez la mère quelque chose de très primitif, quelque chose qui a un caractère assez destructeur, peu avouable, qui n'est pas symbolique. Et alors à ce moment-là, l'enfant sera l'objet de soins et d'éducation intensifs. Au fond, il sera tout naturellement aliéné comme sujet autonome pour devenir seulement un objet à soins. Il devient un parasite pour la mère et plutôt la mère est habitée par un être qui n'a d'existence que dans un corps morcelé. Hein. Et plus la gravité... Voilà, oui. Ça fait rien traduit. ანუ ბავშვი ხშირად ასეთი ბავშვი შეიძლება აღმოჩნდეს დედის სადომაზოხისტური ფანტაზმის ნაწილიც და შევიდეს დედასთან, დედა შევიდეს მასთან სადომაზოხისტურ ურთიერთობებში, რამაც შეიძლება დედასთან გააღვიძოს, გააცოცხლოს ძალიან პრიმიტიული, არქაული ტენდენციები, რომლებიც არ იყო დედის ფსიქიკურ ცხოვრებაში თავის დროზე სიმბოლიზირებული. ბავშვი ხდება ამ პრიმიტიული ტენდენციების ობიექტი და ის ხდება დედის პარაზიტი. მას აღარანაირი ავტონომიური და დამოუკიდებელი ცხოვრება აღარ გააჩნია, ის არის პარაზიტი დედის სხეულზე. Voilà. Elle, sur la question de notre place, notre position, elle donne vraiment des indications très précieuses quant à la conduite de la cure et du travail avec les parents, en expliquant, elle, son chemin d'analyste. C'est son propre chemin. Elle ne cherche pas à donner un diagnostic, ni une conduite à tenir. Elle dit, la question que je me pose, c'est pas est-ce qu'il est débile ou non, mais plutôt qu'y a-t-il de perturbé au niveau du langage, dans la relation mère-enfant, du langage, dans la relation mère-enfant, qui s'exprime par une voix détournée, figeant le sujet dans ce statut de débile qui lui a été assigné et figeant la mère aussi. C'est-à-dire, elle ne dit pas est-ce que cet enfant est débile, elle cherche à interroger la relation plutôt de ce qui est perturbé dans le langage entre eux. Et elle ne met pas de diagnostic. Oui, elle ne dit pas votre enfant. Oui, c'est ça. Ou même conduite à tenir standard protocolisé. Oui. Mais moi, j'ai un exemple très important. Vas-y. Oui, oui, ანუ მოდმანონი ამბობს, რომ მე არასდროს არ ვეძებ ამ ბავშვებთან, არ ვარ დაკავებული დიაგნოსტიკის საკითხით. ისევე როგორც კონკრეტული კონდუიტ à tenir ფსიქიატრიაში ნიშნავს იმას თუ როგორ კონკრეტულ დაავადებასთან როგორ უნდა მოვიქცეთ პროტოკოლიზირებულად და არც ამ პროტოკოლს დავეძებ, არც დიაგნოზს. რომ მაგალითად დავადგინო არის დებილი ეს ბავშვი თუ არ არის ჩამორჩენილი თუ არ არის. არამედ მე მაინტერესებს თუ რამ განაპირობა რომ ის იკავებს და ჩაკირულია, ფიჟე გაქვავებულია დებილის ადგილას. და რომ და ამ შემთხვევაში მთავარი არის არა მხოლოდ ბავშვი, არამედ დედაც, რომ ესე იგი ბავშვის ადგილი გულისხმობს იმას, რომ საქმე ეხება j'ai conduit quelque chose mais je vais reprendre. ანუ მას აინტერესებს დედა და ბავშვი როგორც მთლიანობა აი ამ დიაგნოზის ფარგლებში და არა ცალკე ბავშვი. Voilà. Vous pouvez venir, hein, c'est pas. Alors, c'est important ça parce que je ne sais pas si on va continuer très longtemps parce qu'il me semble que ça, sur notre place de la façon dont on est des psychanalystes et dont on travaille avec ces enfants, au fond, on reçoit ce vide, ce manque à être de la mère, ce quelque chose dont l'enfant est victime et que la mère, que les parents viennent nous remettre. C'est-à-dire, et ça pourrait nous amener à jouer au lieu on pourrait être dans une position qu'elle appelle orthopédagogique, si tu veux. On se met à faire aussi une espèce de rééducation. On veut à tout prix que l'enfant apprenne, réussisse. Et elle dit parce que ce vide. qui a la position orthopédagogique, c'est qui a ça, cette position? Ouais, si tu veux, la mère, les parents viennent lui confier ce qu'ils ressentent de vide. Et donc on pourrait être amené à jouer un rôle de remplissage aussi, comme la mère, ou un rôle orthopédagogique. Parce qu'elle dit, ce vide, ça appelle bel et bien l'angoisse. Puisque vous avez travaillé le séminaire sur l'angoisse. Donc notre propre angoisse de thérapeute devant notre impuissance. Et elle dit la seule façon thérapeutique possible, c'est de ne rien désirer à la place de l'enfant. C'est-à-dire que le psychanalyste, le psychothérapeute ne peut rendre à l'enfant sa dimension de sujet autonome que s'il ne manifeste pas de désir. Alors là, l'enfant pourra manifester des désirs à lui, qui lui sont propres. Oui, ანუ compris, c'est bon? ჩვენ, oui. ჩვენ კონსულტაციაზე ვიღებთ უსმენთ და უნდა ვიყოთ მზად ფსიქოანალიტიკურ კონსულტაციაზე მივიღოთ და ხელის გულზე დავდოთ რაღაცნაირად დედასთან ნაკლი. ნაკლი, რომლის გამოც ბავშვი ხდება მსხვერპლი, რადგანაც ის საბედისწეროდ არის განწირული იმისათვის, რომ შეავსოს ეს ნაკლი. აქედან გამომდინარე, ფსიქოთერაპევტის სამუშაო ამავე დროს ორთოპედაგოგიური შეიძლება იყოს, ორთოში იგულისხმება ის, რომ მან უნდა შეასრულოს, რაღაცნაირად ბავშვი უნდა მოაშოროს ამ ზონას და ამ სიცარიელეში გაძლებაში დაეხმაროს დედას. რადგანაც ეს სიცარიელე, რომელსაც ავსებს დედასთან ბავშვი, სხვა არაფერია თუ არა შფოთვა, დედის შფოთვა. მოდმანონი ამბობს აგრეთვე, რომ ჩვენ უნდა გავუძლოთ ამ შფოთვას დედასთან ერთად, რაც მთავარია, არაფერი ვისურვოთ, არ ვისურვოთ არაფერი ბავშვის ნაცვლად და ბავშვის ადგილზე. ანუ de ne rien désirer à la place de l'enfant, ესე იგი, რომ ჩვენ და რატომ? იმიტომ რომ ბავშვში გაჩნდეს თავად სურვილი ამ სიტყვის ფსიქოანალიტიკური გაგებით და არა ის მე მინდა კანფეტი და მე მინდა შოკოლადი. არამედ ესე იგი, oui, c'est ça, c'est le désir au sens psychanalytique parce que dans la langue géorgienne, le souhait et le désir, c'est le même mot. C'est pour ça que je disais en ça. იმის რომ ბავშვი დაიბადოს სუბიექტი, უნდა ესე იგი ჩვენ ადგილი დაუთმოთ თერაპიაში მის სურვილს და არ უნდა დავასწროთ და მის ნაცვლად არ უნდა ვილაპარაკოთ, როგორც ჩვენ ნევროპათოლოგები აკეთებენ. Par exemple, chez nous, beaucoup de psychologues même parlent à la place de l'enfant. C'est pas ce qu'on désire, même on parle à la place de l'enfant comme si voilà. Ah, je... Bonjour Jean-Christophe. Je vois que vous êtes dans une ambiance très. C'est pas le temps du travail, c'est vrai. Mais Ça fait partie du travail. Mais l'objet psychanalytique nous obsède. C'est pour ça que je disais qu'il faut, pour comprendre ça, c'est important de travailler les notions de Lacan, besoin, désir, demande. Tu vois, de prendre du temps de retravailler les séminaires, de რომ ვიმუშაოთ ფსიქოანალიზში განსხვავებაზე, რომელიც არსებობს მოთხოვნილებას და სურვილს შორის. და სურვილის ორი სიტყვაა ხო ფრანგულში, ერთი არის souhait, მეორეა désir და ამ შემთხვევაში სურვილში ιγულისხმება désir. როგორც რაღაც C'est pas un parcours facile pour lequel Hein, Guiga et les collègues, c'est pas du tout un parcours facile pour les psychanalystes qui reçoivent et qui travaillent avec ces enfants, parce qu'on est souvent mis à une place très difficile. Mais elle écrit que c'est en s'interdisant toute réponse qu'on ménage à l'enfant. C'est pas être silencieux, hein, ne pas donner la réponse. C'est pas pareil. Mais elle dit c'est en s'interdisant toute réponse qu'on lui ménage la seule issue possible pour non pas guérir, mais qu'il puisse utiliser au maximum ses possibilités intellectuelles dans un corps qu'il possède, dans un corps qui lui appartient. ანუ ძალიან რთულია ფსიქოთერაპევტის სამუშაო ამ ბავშვებთან, იმიტომ რომ ძალიან რთულ სიტუაციაში ვართ ჩვენ მათთან. მაგრამ ამავე დროს მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ელენე ხო როგორ გაიგე აბა ნანუკა იქნებ პატარა დახმარება, ვის ხელი გამომიწოდავთ. Pour illustrer ça. ბოდიში, მაგრამ გამოვტოვე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მაქსიმალურად დავუთმოთ ადგილი ამ ბავშვების რესურსს, რომ ჩვენ არ დავიკავოთ ჩვენ ეს ადგილი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფსიქოანალიტიკოსი ჩუმად უნდა იყოს ამ ბავშვებთან, მაგრამ მაქსიმალურად ეცადოს გამოიწვიოს და დაბადოს მათში სურვილი და ლაპარაკის სურვილი მათ შორის. Bon, je ne vais pas lire, mais je pense que c'est important si vous voulez travailler. Il y a un très bel exemple qui illustre comment les problèmes de, par exemple, de maladresse psychomotrice, les problèmes psychomoteurs, c'est souvent, ça confirme souvent le signe clinique qui confirme le retard intellectuel, et elle développe très bien tout ça avec le cas de Philippe. Le cas de Philippe, page 35. Et là, c'est très intéressant. 37, la relation de difficulté de la psychomotricité et de la débilité. მოდმანონის მოყავს ფსიქომოტორული შეფერხების მაგალითი, რომელიც მაშინ და დღესაც მიჩნეული იყო როგორც მენტალური ჩამორჩენის ერთ-ერთი ნიშანი და ამ ფსიქომოტორული შეფერხების მაგალითი არის 37 გვერდზე ამ წიგნის, რომელსაც ქვია ფილიპის შემთხვევა, ფილიპის. Parce que Oui. Parce que prendre un enfant débile en analyse, ça ressemble pas à la situation analytique avec les névrosés. სრულიად განსხვავებულია ჩამორჩენილ ბავშვთან ფსიქოანალიზის წარმოება, სრულიად სხვა რამეს ნიშნავს, ვიდრე ფსიქოანალიზი, რა ქვია, un enfant ნევროტიკ ბავშვთან. Il n'y a que la mère. C'est intéressant parce qu'elle décrit un petit peu comment les deux types de mères qu'elle a rencontrées dans le travail. Elle dit soit il n'y a que la mère qui peut faire quelque chose et qui donne les indications au psychanalyste, c'est-à-dire la mère, elle sait tout et elle dit au psychanalyste, oui, vous allez faire comme ci et comme ça. En quelque sorte, le travail, il n'y a plus rien à faire, donc ça... Soit au contraire, la mère parle d'effets miraculeux. Catherine, je n'ai pas entendu. On rencontre deux types de mères dans la quand on reçoit l'enfant, c'est... Oui. C'est pas deux types de mères. Soit il y a deux types de situations. Soit il y a des mères qui peuvent... Il n'y a que la mère qui peut faire quelque chose. Tu vois, elle dit, ah mais oui, mais ça j'ai fait, ça je fais tout bien. Et qui va dire au psychanalyste comment il faut qu'il travaille. Et donc ça, en fait, ça négativise complètement le travail. Soit au contraire, il y a des mères qui disent « Ah, mais c'est merveilleux, depuis qu'il vient vous voir, tout va très bien, il avance beaucoup, il a fait des progrès, il commence à faire telle et telle chose. » Et on peut entre ces deux façons, être piégé. Hein. Ouais. ორი ტიპის დამოკიდებულება შეიძლება ვაწყდებოდეთ დედებთან, როცა მათ მოყავთ ამგვარი ბავშვი. პირველი დამოკიდებულება, ორივე დამოკიდებულება დედის პოზიცია, ასე ვთქვათ, აფერხებს და პარალიზებას ახდენს ფსიქოანალიტიკოსის მუშაობის. ორი უკიდურესობა. ერთ შემთხვევაში დედა ამბობს, რომ მე ყველაფერი ვიცი ამ ბავშვზე, მე ვიცი როგორ უნდა მოვეპყრო, მე ვიცი როგორ უნდა დავამშვიდო, მე ყველაფერი მე ვიცი. რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი ფსიქოანალიტიკოსის მიერ განხორციელებული აქტი და ჩარევა ყოველგვარ აზრს კარგავს, რადგანაც დედა ამ ბავშვთან დაკავშირებით არის ყოვლისწოდნე. და მეორე პოზიცია არის ის, რომ ყველაფერზე დედა ამბობს, რომ იდეალური ხართ თქვენ, რა კარგია რომ აქ დადის, თქვენ ყველაფერი იცით ჩემს ბავშვს და ის მთლიანად ყოველგვარ პასუხისმგებლობას იხსნის და მთლიანად ფსიქოანალიტიკოსს ანაბარად ტოვებს ბავშვს და ორივე პოზიცია რაღაცნაირად ხელს უშლის ανალიტიკოსს რომ იმუშაოს. C'est bon. L'analyse peut être piégée et ce qui est important, alors des fois les analystes, pour pas se faire piéger dans les fantasmes de la mère, au fond ils arrêtent la cure. Ils disent, ils se défendent un peu, c'est-à-dire qu'ils disent bon, il n'y a rien à faire, il a peur de recevoir au fond l'agressivité et l'angoisse, et il arrête. Et juste, Catherine, je préfère de traduire comme ça les courtes phrases plutôt que des longues, parce qu'après il y a la perte de la voix. ანუ არიან ანალიტიკოსები, რომლებსაც მაგალითად ეშინიათ ამ შფოთვის და ბრაზის, რომელიც მათ შეიძლება გამოიწვიონ დედაში და ამიტომ აჩერებენ ანალიზს და აღარ აგრძელებენ. მაგრამ არიან ანალიტიკოსები, რომლებიც არ უშინდებიან ამას და ცდილობენ უფრო შორს წავიდნენ. Et elle parle du contre-transfert du psychanalyste. Elle dit, parce que souvent, il y a des thérapeutes qui arrêtent. Donc, quand les parents arrêtent la cure, elle dit souvent quand le père arrête la cure, elle dit c'est lié au contre-transfert du psychanalyste qui n'ose pas dire son impuissance, qu'il en a assez, et donc il dit aux parents qu'il vaut mieux arrêter. Et elle dit si le psychanalyste analyse lui-même son contre-transfert, il va faire face lui-même à son impuissance, il va pouvoir supporter cette remise en question de son impuissance et rester dans cette position. Voilà, mais il y a analyser ce qu'on reçoit de la pulsion de mort, ce qu'on reçoit de l'angoisse et ce qu'on reçoit de l'agressivité et se dire, bon, voilà, pour l'instant, je suis impuissant, je fais le mort. Et après, on peut continuer. Et tu as dit quelque chose sur le père, quand c'est le père qui arrête la cure. Et... C'est lié au transfert souvent du psychanalyste. Elle dit ça ne vient pas du père, ça vient du psychanalyste qui n'a pas analysé suffisamment son contre-transfert et qui n'accepte pas de recevoir ce qu'il a reçu. Le reste, j'ai compris. Oui. ანუ ხშირად, როდესაც მამა იღებს გადაწყვეტილებას იმ სეანსების დასრულების და ანალიზის შეჩერების შესახებ, ხშირად ეს არის ნიშანი იმის, როდესაც არა დედა, არამედ მამა, იმიტომ რომ დედას თავისი ენდოგენური მიზნები აქვს. მამა, ეს არის ნიშანი იმის, რომ ფსიქოანალიტიკოსმა თავისი კონტრტრანსფერი კარგად არ გადაამუშავა და არ გაიგო, არ გაანალიზა, რადგანაც ამ ბავშვებთან ურთიერთობაში კონტრტრანსფერში წარმოიქმნება უძლურების, უმწეობის განცდა, რომელიც შეიძლება ანალიტიკოსს ჰქონდეს. და ამიტომაც მან უნდა აღიაროს იმის, რომ ანალიზი გაგრძელდეს, ფსიქოანალიტიკოსმა მოცემულ მომენტში, კონკრეტულ მომენტში უნდა აღიაროს თავისი უმწეობა და ასე ვთქვათ, ითამაშოს მკვდრის როლი, ასე ვთქვათ, ისიც დაუქვემდებაროს მან სიკვდილის ლტოლვას თავი, იმისთვის, რომ მერე გაცოცხლდეს, რა თქმა უნდა, სეანსი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან დიდი ენთუზიაზმი შეიძლება სწრაფად განელდეს და ამას უნდა გაუძლოს ანალიტიკოსს. Peut-être quelque chose qui est très important, qu'on pourra développer dans la suite, parce que moi je vous propose de faire un deuxième temps de ce séminaire, c'est le travail avec les parents qui est extrêmement important. C'est-à-dire, si on ne travaille pas avec les parents, on ne va pas avancer. Parce qu'elle a une très jolie phrase d'ailleurs, elle dit que le chemin qui mène au sens de la débilité passe d'abord par le sentier des parents. Tu as entendu ça? Le chemin j'ai lu ça, oui. Oui, j'ai lu. Ah, tu l'as lu? Et c'est très joli. Oui. Moi aussi, j'ai souligné, je me souviens. Tu vois, quand ces mères, quelquefois, qui savent tout ou qui ne sont pas bien, le psychanalyste a tendance, mais ça, c'est possible, c'est pareil avec les psychotiques, les autistes, les névrosés, à l'envoyer voir quelqu'un pour elle. Il ne faut pas le faire trop tôt. Justement, c'est une erreur parce que au fond, il y a à travailler, il ne faut pas se décharger trop vite sur quelqu'un d'autre. Parce que si on veut On dit, c'est parce que l'enfant est tellement son conte à elle, que si on l'envoie voir quelqu'un d'autre pour elle, ça marche pas. Il faut qu'on travaille avec cette mère, avec ses deux parents. Oui. ძალიან მნიშვნელოვანია. Je pense que ძალიან მნიშვნელოვანია მშობლებთან მუშაობა, იმიტომ რომ გზა, რომელიც არის, ესე იგი, გადის ბავშვიდან მის ჩამორჩენილობამდე და მის ფსიქიკურ პრობლემებამდე, ეს გზა გადის მშობლების ფსიქიკურ ცხოვრებაზე. ესე იგი, მშობლების ფსიქიკური ცხოვრება არის ის, რაც გადაკვეთს ბავშვის ფსიქიკურ ცხოვრებას და პათოლოგიას. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია ვიმუშაოთ ამ მშობლებთან. მშობლებთან მაგალითად, რომლებიც ამბობენ, რომ მე ყველაფერი ვიცი, მე ვიცი ამ ბავშვს რა უნდა, როგორ ვაჭამო, როგორ მოვუარო და ასე შემდეგ. და აი ჩვენ არ უნდა ვიჩქაროთ, იმიტომ რომ ხა საფრანგეთში არის ეს ტენდენცია, რომ ერთ ბავშვთა ფსიქოანალიტიკოსი ვთქვათ, მშობელს გააგზავნის სხვა ფსიქოანალიტიკოსთან. ჩვენ არ უნდა ვიჩქაროთ ამ მშობლების გადამისამართება სხვასთან და ძალიან არ უნდა დავეყრდნოთ რთულ ბავშვებთან მუშაობის დროს სხვა კოლეგას იმ თვალსაზრისით, რომ აი მე დედას აქვს პრობლემები, ეს აისახება ბავშვის ფსიქიკურ ცხოვრებაზე, მე დედას გავაგზავნი სხვასთან და ყველაფერი წავა კარგად. არა, სინამდვილეში ჩვენ უნდა აგრეთვე მოვუსმინოთ დედასაც და ვიმუშაოთ მასთანაც. Et je pense qu'on va s'arrêter pour aujourd'hui, mais parce que à partir de ce travail avec les parents, c'est là que commence le vrai travail de l'analyse, parce que c'est là qu'on va travailler avec les idées de mort, parce que le débile, lui, peut... Donc, je pense que c'est une partie importante. Je pense qu'on prend rendez-vous pour un autre, pour la suite, quand vous voulez, oui. Pour parler de dont on reçoit toutes ces idées de mort et cette angoisse. Et je veux dire, ça me paraît important. Moi, j'en ai encore pour autant de temps qu'aujourd'hui, un peu moins, peut-être encore pour une heure de travail. Donc, ça serait bien, oui. Peut-être qu'on s'arrête là-dessus. Tu as dit la dernière fois qu'il faut travailler avec ses parents et tu as dit quelque chose que je n'ai pas entendu avant de conclure. C'est important si on arrive à faire ce travail au départ avec les parents, qu'on n'envoie pas les parents tout de suite faire une analyse pour eux, qu'on travaille avec eux, qu'on reçoit leur angoisse ou qu'on est le support de ce vide, là, on pourra commencer vraiment un travail analytique avec l'enfant, où on pourra recevoir ce qui est de l'ordre des idées de mort de cet enfant. Hein. Oui, il ne faut pas évacuer les parents. Voilà. Oui, oui. Je pense qu'on... ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავიდან, განსაკუთრებით თავიდან იქამდე ვიდრე ჩვენ დავიწყებთ ანალიზს ბავშვებთან, დიდხანს ვიმუშაოთ, გარკვეული დროის განმავლობაში ვიმუშაოთ მშობლებთან. მივიღოთ და მოусმინოთ მათ შფოთვას, მათ სიკვდილის, ასე ვთქვათ, ლტოლვას და არ ვიჩქაროთ, თავიდან მოვიშოროთ ისინი, რომ პირდაპირ გადავიდეთ ანალიზზე ბავშვთან. თუ კი მშობლებთან კარგად ვიმუშავებთ თავიდან, მოусმენთ მათ, მივიღებთ მათ შფოთვას, ეს მოამზადებს ნაყოფიერ ნიადაგს, რომელიც ჩვენ ესე იგი ნამდვილ ანალიზის შესაძლებლობას მოგვცემს ბავშვთან, მაგრამ საკითხები, რომლებიც ამ წიგნშია განხილული, არის ძალიან ვრცელი და ჩვენი კოლეგა კატრინ სალადენი გვთავაზობს, რომ კიდევ ერთი სემინარი მიუძღვნათ ამ თემას, ალბათ სექტემბერში და რაც ძალიან საინტერესო იქნება, განსაკუთრებით მათთვის, ვინც ბავშვებთან მუშაობს. On pourra faire le lien avec l'angoisse, parce que la question de l'angoisse et du désir, c'est quelque chose qui, si le psychanalyste ne désire rien, il peut, à ce moment-là, l'angoisse va surgir de chez l'enfant. Et c'est là qu'on va commencer vraiment le travail. Donc, je pense que ça nécessite un long développement qu'on pourra reprendre une prochaine fois. Vous dire quand est-ce que vous voulez reprendre. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფსიქოანალიტიკოსმა გააკონტროლოს რა თავისი დამოკიდებულება, თავისი სურვილი, რადგანაც ადგილი დაუთმოს ბავშვის შფოთვას სეანსების დროს, რომ როდესაც აღმოცენდება ბავშვთან შფოთვა, ეს ნიშნავს იმას, რომ ანალიზი დაიწყო და ასეთ შემთხვევაში ნიშნავს იმას, რომ ფსიქიკური სამუშაო დაიწყო ანალიტიკოსმაც და ბავშვმაც და ჩვენ ამას გავაგრძელებთ შემდგომში. Voilà, c'était une première introduction. ეს ჩავთვალოთ, რომ იყო პატარა შესავალი. და შემდგომში მე ვფიქრობ, რომ ჯობია რომ Zoom-ში გავაკეთოთ ესეთი მნიშვნელოვანი შეხვედრები. Merci beaucoup Catherine, merci, c'est très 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 clinique pour nous, très clinique et très fructueux ce genre de travail. On enregistre ça et j'espère qu'il y aura beaucoup de monde qui vont entendre. Et on va peut-être penser au séminaire peut-être au mois de septembre, quand après les vacances, et peut-être on peut faire ça dans le... Oui. D'accord. Avec grand plaisir. Je vous parlerai d'un autre texte que Mannoni a écrit sur le handicap et la psychanalyse. Oui. Elle n'a pas publié, qui était, elle nous a donné comme ça. Hein? Oui, l'enfant handicapé. Voilà. Oui, ჩვენ ესე იგი აგრეთვე ვილაპარაკებთ იმაზე თუ როგორ შეიძლება ვაწარმოოთ ფსიქოანალიზი და მოდმანონის იდეებზე ამასთან დაკავშირებით, როცა საქმე ეხება ბავშვთა მუშაობას, შეზღუდული უნარების მქონე ბავშვებთან მუშაობას. და ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი და ჩვენ საქართველოში ვიცით, რომ შეზღუდული უნარების მქონე ბავშვი და დედა არიან აბსოლუტურად ღვთის ანაბარა ფსიქიატრიული და ფსიქიკური ჯანმრთელობის თვალსაზრისით მიტოვებული. Je voudrais dire qu'en Géorgie, peut-être Catherine, quand tu viendras en Géorgie, on va parler un peu de ce qu'on appelle les relations entre la mère et l'enfant handicapé, parce que c'est le couple absolument délaissé en Géorgie. Personne ne s'occupe pas de ça et personne ne comprend pas la situation de la mère et de la place de l'enfant. Et il y a le diade entre la mère et l'enfant handicapé qui n'est pas éclairé pas du tout par n'importe quel spécialiste en Géorgie. Je vois les mères collées à ses enfants, collées partout dans le bus, dans la maison, etc. C'est la question très, très importante en Géorgie. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს საქართველოში ინვალიდი შეზღუდული უნარების მქონე ბავშვისა და დედის დედი. De traduire le livre de Maud Mannoni en géorgien. Ça serait intéressant un jour d'arriver à la traduction, peut-être en parler. L'une des activités qu'on va s'occuper, c'est de la traduction des textes français dans notre groupe. On va s'organiser, on aura mieux organisé à partir d'octobre, après que nous aurons le site internet et aussi il faut partager tout le temps, partager comme c'est dans n'importe quelle association qui fonctionne bien. Il faut partager les affaires administratives aussi. Mais le contenu, c'est-à-dire la traduction, tout ça, c'est très précieux. On va maintenant faire, pendant le mois d'août, je travaille que sur cette question. Je veux rassembler tout ce qui était fait et après définir qu'on peut faire pour l'avenir. Merci Catherine, c'est agréable. Voilà, merci beaucoup Catherine et merci beaucoup Giga. Merci Hélène, merci Nanuka à tous. J'espère que la situation n'est pas trop difficile. Très intéressant. J'espère Giga que tu viendras bientôt en France pour ton thèse. Oui, Patrick Denetter, il est d'accord déjà. M'a dit, Alain Vanier m'a dit, je lui ai demandé. Et donc j'espère que nous, on pourra venir avec Olivier bientôt et puis partager un temps de travail. De cette folie biologique et virulente, c'est quelque chose qui nous attriste énormément, ces morts. Et ça se passe partout. Merci beaucoup Catherine et nous espérons de reprendre très bientôt ce travail. Gaspard, Merci beaucoup, Catherine. Impatiemment sa grand-mère pour aller balader. C'est ça. Bien sûr, vous êtes là. C'est très bien, c'est très génial. Merci à tous. Et bon courage. Merci beaucoup. Et félicitations, Catherine, encore une fois. Catherine, au revoir. Merci. Au revoir, Hélène. Au revoir et à bientôt. Au revoir. ნახვამდის, კარგად ყველას. გიგა, მადლობა დიდი. არაფრის, არაფრის. მადლობა. ძალიან ძნელი იყო უბრალოდ რა იცი, ისედაც რთული საკითხია და ეს არის აი ნამდვილი წამება, რომ არ გესმის კარგად, წყდება ისედაც რთული ფრაზა, რომელიც კარგი ისა, ხო. არა, მერე ვიფიქროთ აი ზუმი ისეთია, რომ საერთოდ არ მოგინდება გარეთ გასვლა და მადლობა გიგა, კარგი თარგმანი იყო კაცო მშვენიერი. არა, ძალიან. ისე Zoom-ში ჯობია, კი, ბევრი ადამიანი Zoom-ში უფრო კი, არა, ისედაც ჩუმი აბსოლუტურად სხვანაირი პროგრამაა და ეს Skype-ი პირველად გაჭირდა სხვათა შორის მთელი კორონავირუსის დროს მუშაობდით, მაგრამ შეიძლება მომხსენებლის ინტერნეტი ჩემი ეჭვებია, რომ იმიტომ რომ საფრანგეთში არასდროს არ არის კარგი ინტერნეტი არსად. აი მე არ მინახია რომ სადმე კარგად, ჩვენთან ხო ეგეთი რაღაცეები უკეთესი. ხო, შეიძლება. გადავინაცვლოთ მართლა Zoom-ში შემდეგისთვის. კი. ხო, ვინმე მერე ერთი შეკრება აგვისტოს შემდეგ ერთი შეკრება გააკეთოს ასოციაციამ, მწვანე სახლმა და ასოციაციამ, რომ ოქტომბრის პირველი რიცხვებიდან რომ დავიკოქოთ. უბრალოდ Zoom-ის აკაუნტი თუ აქვს ვინმეს პრემიუმი, იმიტომ რომ 40 წუთში წყდება ხოლმე და ყოველთვის არა, მაგი ვიყიდოთ ჯობია რა ღირს ეგ? ხო, მგონი წელიწადი $100. სადღაც. წელიწადი $100 და ამ ერთ წელიწადში იმდენი სემინარი გვექნება, ჯობია ნორმალურად გვქონდეს ამ ტანჯვა-წამები. კი, სწორია. იმ ხალხისთვისაც კორექტული იქნება, როცა ისინი Zoom-ზე დასპეცდნენ, გაიგე? და რო ეუბნები ამ Skype-ს უკვე როგორი რაღაცაა, იცი, უკვე ტეხავს რა Zoom-ში, არა გაქვს კონფერენცია და Skype-ი რაღაც ხო და ისეთი პონტია, რომ ჩვენ ეს კონფერენციები გვექნება უფასოდ ეხლა 3-4 ადამიანია, რომელსაც აგრეთვე უნდა რომ მოხსენებები წაიკითხოს და ნუ ეს $100 არის 300 ლარი. თუ მეტია. 300 მეტია ალბათ. ეგრეა. ხო და მერე როცა ფასიან სემინარებს გავაკეთებთ, ხო, მერე უკვე ეგეთი წვრილი ფული მაგ საქმეებისთვის გვექნება. ისე ჩვენი პროფესიით გამტიტრებული მე არავინ არ მინახავს არც აქ და არც იქ და ეგეთი რაღაცეებისთვის, მაროჟნისთვის, ზუმისთვის. ხო. აბა კარგად იყავით და კარგად, კარგად, დიდი მადლობა. კარგად იყავით ხალხო. კარგად. კარგად. ნახვამდის, დიდი მადლობა. ხო. ბავშვები ბაკა. ბაკა. ვაი, წავიდა. ანუ მეც ვეღარ ვფიშავ კამერას..